ცუდი ფიქრები და ცუდი მოქმედება ბევრია. არასწორად გაიზარდეს, გაიაზრე, შენი მოქმედება არასწორია. ბევრს აქვს სასწავლე, ბევრი სწავლობს, მაგრამ ვის ხამ უნდა ისწავლოს, ის არ სწავლობს. ეგეთებს უსწავლ ვუწოდებ არასწორ შეუქმნებლებს. პირში რო უთხრათ უხსი არიან, მაგრამ ვერაფერს ვერ შვებიან. შეიცვალა გარემო და მოხვდა გარემოს ცვლილება. იცვლება კაცი, ქალი, კაცი კარგავს კაცობას, იწყებს ბარედობას, იაზვობას. რო იბაზრო ვერაფერს ვერ იგებს. კაცი რა გაუთქვა და ქალები რეებში ჩადიან. კარგავს თავმოყვარეობას, ქალობას, პატიოსნობას, ტოვებენ ოჯახებს, აბრალებენ კაცებს, ის ბარიგები კი ქალებს. მოკლედ იცვლება გარემო, ყოველ წამს წუთს ეკარგება აზრი ცხოვრებას. სამწუხაროა, სანანებელი რო არ გიხდებათ ეგ საქციელები. ბევრია გასაკვირი, მაგრამ ბევრს აღარ უკვირს. ესეთები ხდება საქართველოში, ბევრს კიდევ თავი კაცი გონიათ. ოჯახებს ტოვებენ და რეებში ჩადიან. თუ რა სამარცხვინოები ხართ? წავედი, წავედი, აზრია თქმული, რა ამას ელაპარაკო და რა პატარა ბავშვს.